შეიძლება გადინებას. Მე მაგალითად სიმართლე გითხრათ ამაში პრობლემას ვერ ხედავ, იმიტომ რომ ახალგაზრდების წასვლა რთული იყო და პრობლემური იყო მაში, როდესაც გარკვეულ თანხას იხდიდნენ, რომ გასულიყვნენ ამ კურსზე. რატომ არ თვლის პრობლემა ქუთაისის მერობის კანდიდატი იოსებ ხახალეიშვილი ახალგაზრდების ქალაქიდან გადინებას? პასუხი მარტივია. ბევრი ახალგაზრდა მიდის და ძალიან ბევრის ბრუნდება უკან, იქ შეძენილი უნარჩვევებით, იქ დაგროვილი თანხით. სინამდვილეში კი, როგორც სტატისტიკა გვიჩვენებს, უცხოეთში განათლება მიღებული და კაპიტალ დაგროვებული ახალგაზრდების საქართველოში, კონკრეტულად კი ქუთაისში დაბრუნების მაჩვენებელი საკმაოდ მცირეა. ამიტომ ქუთაისის ყოფილ მერს და ახლა მერობის კანდიდატს შიდა მიგრაციის ამ მეთოდით გამართლება არ გამოუვიდა. ჩემოდანზე დამჯდარი ქალაქი. ეს ლოზუნგი ზუსტად იმ რეალობას ასახავს, რაც ჩვენს ქალაქში და ქვეყანაში ხდება. მოძრაობა სირცხვილიას წევრებმა აქცია პერფორმანსით კიდევ ერთხელ გააპროტესტეს ქართული ოცნების მიერ ქუთაისში დაანონსებული და შემდეგ არ განხორციელებული პროექტები. ეს ქალაქი ის ჩემოდნებზე, ნებისმიერ ადგილზე, თავშეყრის ადგილზე, სადაც შეგიძლიათ იკითხოთ, ყველა ადამიანი ლაპარაკობს ამ ქალაქიდან წასვლას. ადამიანები ვერ ახერხებენ თავის საკუთარი თავის რეალიზებას. ეს პერფორმანსიც ეხება ამ თემას და ასევე გვაქვს გამოფენილი ის პროექტები, რომელიც ნამდვილად შეუწყობდა ხელს ქუთაისში ადამიანების დარჩენას. აქ არის დაახლოებით 12 პროექტი, 12 მასშტაბური პროექტი და ეს 12 პროექტი მინიმუმ 5000 ადამიანს მაინც დაასაქმებდა ქალაქში. 15 წელია დედა ჩემი მის ქვეყანაში არ ცხოვრობს. ჩამოდის რამდენიმე თვით და ყოველ ჯერზე მიიჩქარის. განა იმიტომ რომ აქ ცხოვრება არ უნდა, უბრალოდ უჭირს იმის ყურება, როგორი დაუცველები ვართ. უჭირს იმის ყურება თუ რა რთულია მითხოვდეს მისი შვილები ყოველთვის სამართალს. სამწუხაროა და ძალიან მწუხარო მიგვეჩქარება, მიეჩქარება ყველა ჩემს მეგობარს, ყველა ჩემს მეზობელს და ყველა ჩემს ოჯახის წევრს. ფაქტია, რომ მეორე სიდიდით მეორე ქალაქს, ანუ ქვეყნის მეორე ქალაქს ვერ პატრონობს ეს ხელისუფლება და ვერ აჩერებს აქ ადამიანებს. მეორე ქალაქს როცა ვერ უვლი, უნდა აიღო პასუხისმგებლობა და უნდა თქვა, რომ შენ 9 წლის განმავლობაში ამდენი წელია ვერ შეძელი რეალობის შეცვლა. როგორადაც არ უნდა უარყოს იოსებ ხახალეიშვილმა მოქალაქეები, ქუთაისში არსებულ უპერსპექტივობაზე საუბრობენ და თვლიან, რომ ქალაქი 21 საუკუნის გამოწვევებს ვერ პასუხობს. იმიტომ რომ ქუთაისში ნაკლებია ახალგაზრდებისთვის ჯერ დასახმება. მითუმეტეს თუ სპეციალისტია ხო საერთოდ ნელია დასახმება. მერე გარკვეულად ახალგაზრდები ხართ, გართობა გინდათ. ელემენტარულად ქუთაის ახლა ამხელა კორიფეები ყავს. ამხელა საფუძველს ქმნის მთელი კულტურული ფენის და აქ ამ დედაქალაქი, ნუ დედაქალაქი ძველი. რომ ესეთი ელემენტარული ისინი არ იყოს ძალიან მკვირს მე. ალბათ რა ვიცი შეიძლება ახლა თუ აი თქვენ ისევ ახალგაზრდებმა უნდა იზრუნოთ მაგაზე, მე მგონი სხვა ვერავინ ვერაფერში ვერ დაგეხმარა. თქვენ უნდა იაქტიუროთ, თქვენ უნდა შექმნათ რაღაცა და უნდა ეცადოს გამართლება მიღებულმა დაბრუნდეს თავის ქუთაისში. სიტყვით რო უყვართ და სადღერძელოში რო უყვართ, ისე არა. ალბათ იმის გამო რომ არ არის საკმარისი პირობა, რაც დღეს ჭირდება ახალგაზრდობას, თუნდაც სამუშაო გარემო, თუნდაც ალბათ სწავლის მხრივაც და ალბათ მაგ. ეს რამდენად ცუდი არის? რა თქმა უნდა ცუდია, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ რა ვიცი, ყოველას საკუთარ ქალაქში უნდა გქონდეს რაღაც იმის პირობა, რომ სრულყოფილად შეეძლოს არსებობა და არ ეძებდეს რაღაც სხვაგან, ესე რომ ვთქვათ, ადგილს და დასასვლელად. არ არის ეს სივრცეები, სადაც შეიძლება ახალგაზრდებმა გაერთოს და რაღაცა. და ამის გამო, ანუ ბევრი რაღაც არის დასაგვენგვი ჩვენს ქალაქში. და უმჯობესი იქნება თუ იზრუნებენ ამაზე. თავისი აზრით გარბიან. მე რა შვაჩი. მისი სურვილით მედიან, ამუნდათ და მედიან. თქვენ როგორ ფიქრობთ, არის შესაბამისი პირობები ქუთაისში, რაც ახალგაზრდებს სურს? იქნება ყველაფერი პირობა შეიქმნება. ჩვენი მედიც ხოვრობ და მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენ უარყოფითი ქალბატონები არა ვარ, თუ ამ ქვეყანას ვერ შევეგუოთ. მოვა ისეთი მთავრობაც, რომ ალბათ შევეგუები. სამუშაოს მაძიებლები ქუთაისის ყოფილმა მერმა საგულდაგულოდ დააკვალიანა. ჯობჯისე ასეულობით ვაკანსიის ხილვა შესაძლებელიო. თუმცა, დღეის მდგომარეობით ჯობჯისე ქუთაისში 36 ვაკანსია მოვიციეთ, რომელთა უმრავლესობა გაყიდვების სფეროში დასაქმებას 400-დან 800-მდე გულისხმობს, ოღონდ ასაკობრივი შეზღუდვებით.